Лаука გადავხედოთ ლარის ოფიციალურ გაცვლით კურს 25 მარტის ვაჭრობის შედეგად საქართველოს ეროვნული ვალუტა ამერიკულ დოლართან მიმართებით 1.38 თეთრით გამყარდა. შედეგად 1 დოლარის ოფიციალური ღირებულება 3.22 თეთრი გახდა. ზევის ინფორმაციით ეროვნული ვალუტა ევროსთან მიმართებით 0.75 თეთრით გამყარდა. შედეგად 1 ევროს ოფიციალური კურსი 3.54 თეთრია. რაც შეეხება მარტის მეოთხე სავაჭრო კვირას, ბლუმბერგის პლატფორმაზე 1 დოლარის ვაჭრობა 3.21 თეთრის ღირებულებით დასრულდა. Цена კვირასთან მიმართებით დოლარის ნომინალური გაცვლითი კურსის გამყარება შეადგენს ამ შემთხვევაში 0.06%, მაშინ როდესაც მიმდინარე წლის მე-11 სავაჭრო კვირას 0.29% იყო გამყარებული. ამდენად ორკვირიანი გამყარების შედეგად ლარი მცირედით, მაგრამ მაინც გაუფასურდა წლის დასაწყისიდან დღემდე კი ლარის ნომინალური გაცვლითი კურსი დოლართან მიმართებით 4%-ზე მეტით არის გაუფასურებული, რაც უმეტესად თებერვალში 5.44%-იანი გაუფასურების შედეგია. Რაც შეეხება საომარ მოქმედებაში მყოფი ვალუტების მდგომარეობას, რუბლი გამყარდა, ხოლო გრივნა მცირედით გაუფასურდა. მიუხედავად იმისა, რომ 24 თებერვალს რუსეთის მიერ უკრაინაში შეჭრის და დაწესებული სანქციების შემდეგ რუბლის ნომინალური გაცვლითი კურსი მკვეთრად გაუფასურდა, უკვე მეორე კვირა ეს უკანასკნელი მყარდება. გასულ კვირას რუბლი თითქმის 5%-ით გამყარდა, რაც სავაჭრო კალათით შერჩეულ ვალუტებს შორის ყველაზე მაღალი ნიშნული იყო. ასეთი მდგომარეობა იყო წინა კვირასაც, მარტის მესამე სავაჭრო კვირას რუბლი დოლართან მიმართებით 22.18%-ით იყო გამყარებული, თუმცა წლის დასაწყისიდან დღემდე რუბლი შერჩეულ ვალუტებს შორის ყველაზე მეტით 32.71%-ით არის გაუფასურებული. უკრაინული ვალუტა 28 თებერვლის შემდეგ ბლუმბერგის პლატფორმაზე არ ივაჭრებოდა, რაც წინა კვირას პარასკევს აღდგა, თუმცა გასულ კვირას რიგ პერიოდში ვაჭრობა მაინც არ შემდგარა. მარტის მე-4 სავაჭრო კვირას გრივნის ნომინალური გაცვლითი კურსი დოლართან მიმართებით 0.41%-ით გაუფასურდა. გარდა გრივნა და ლარისა, მარტის მე-4 სავაჭრო კვირას სხვა ვალუტებიც გაუფასურდა, მათ შორის ყველაზე მეტით 2%-ზე მეტით იყო იაპონური იენი. წლის დასაწყისიდან დღემდე იაპონური ვალუტა 5.42%-ით არის გაუფასურებული, რაც შარშან 11.51% იყო. იაპონური იენის შემდეგ 0.47%-ით გაუფასურდა ევროც, რომელიც წინა კვირას 1.25%-ით იყო გამყარებული. წინა კვირას ასევე 5.22%-ით სომხური დრამიც გამყარდა, მაგრამ მარტის მე-4 სავაჭრო კვირას დრამის ნომინალური გაცვლითი კურსი 0.41%-ით იყო გაუფასურებული. მიუხედავად იმისა, რომ გასულ კვირას ლარის ნომინალური გაცვლითი კურსი მცირედით გაუფასურდა, მერყეობა მაღალი იყო და 0.25% შეადგინა. წინა კვირის მსგავსად ყველაზე მეტად მერყევი იყო რუსული რუბლი ყოველდღიური კურსის მაჩვენებელი, საშუალოსთან მიმართებით 4.11%-ით იხრებოდა იენის მერყეობა, 0.98, ლირის კი 0.06% იყო. გასულ კვირასაც ლარი ყველაზე მეტად 4.11%-ით რუსულ ვალუტასთან მიმართებით გაუფასურდა. მიუხედავად ამისა, წლის დასაწყისიდან დღემდე ლარის საშუალო შეწონილი კურსი ყველაზე მეტით 21%-ით, თითქმის სწორედ რუბლთან მიმართებით არის გამყარებული. წლის დასაწყისიდან დღემდე რუბლის შემდეგ ყველაზე მაღალი ნიშნულით ლარის ნომინალური გაცვლითი კურსი ლირასთან არის გამყარებული, კერძოდ იანვრიდან დღემდე ლარი ლირასთან 6%-ზე მეტით არის გამყარებული, თუმცა გასულ კვირას პირიქით ლარი აღნიშნულთან 0.26%-ით გაუფასურდა. რუბლის შემდეგ მარტის მე-4 სავაჭრო კვირას მაღალი ნიშნულით 2.73%-ით ლარის კურსი გაუფასურდა. უკრაინულ გრივნასთან მიმართებითაც აღსანიშნავია, რომ წლის დასაწყისიდან დღემდე უკრაინულ ვალუტასთან მიმართებით ლარის საშუალო შეწონილი გაცვლითი კურსი 3.58%-ით არის გამყარებული. რაც შეეხება სხვა ვალუტებს, მარტის მე-4 სავაჭრო კვირას ლარი უმეტესობთან გაუფასურებულია, მაგრამ იაპონურ იენთან გამყარდა. თავად იენი დოლართან მიმართებით კვირის მანძილზე ყველაზე მეტით 2%-ით გაუფასურდა, ხოლო ლართან ეს მაჩვენებელი 1.37%-ით შეადგეს. მარტის მე-4 სავაჭრო კვირას კვირის მანძილზე ყოველდღიური ნომინალური ეფექტური გაცვლითი კურსის ინდექსი საშუალოდ 125.3 ნიშნულზე იყო, რომლის მერყეობა 0.47% შეადგენთ. აგრეთვე გასულ კვირას წინა კვირის ანალოგიურ პერიოდთან შედარებით ეფექტური გაცვლითი კურსის ინდექსი 22.07%-ით არის გამყარებული, რაც წინა კვირის შემთხვევაში 25.34% იყო. საბოლოოდ მიმდინარე წლის მე-12 სავაჭრო კვირას ლარის ეფექტური ნომინალური გაცვლითი კურსის წინა პერიოდთან შედარებით გაუფასურება ამავე პერიოდის იმპორტის კლებაზე იმოქმედებს, რადგან ასეთ დროს იმპორტირებული საქონელი და მომსახურება, როგორც ვიცით, ზვირდება, ხოლო ექსპორტზე კი პირიქით აღნიშნული ნიშნავს, რომ საქართველოდან იმპორტირებული ქვეყნების საქონელი და მომსახურება იაფთება.